ბათუმის საზაფხულო თეატრში კომპოზიტორ გაეტანო დონიცეტის მიერ ორმოქმედებიანი ოპერა სიყვარულის ნექტარი დაიდგა. სპექტაკლის რეჟისორი გიორგი ჩხაიძეა, მასში ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებისა და ბათუმის ხელოვნებისა და კულტურის ცენტრის საბალეტო სკოლის მოსწავლეები მონაწილეობდნენ. სცენაზე ოპერისა და ბალეტის სინთეზით იტალიის ერთ-ერთ სოფელში განვითარებული სიყვარულის ისტორია გაცოცხლდა, სადაც სიყვარულის ნექტრად ღვინო გვევლინება. მისი დახმარებით შეყვარებული ახალგაზრდა მამაკაცი რჩეულს გრძნობებს უმხელს. ღონისძიება აჭარის განათლების სამინისტროს მხარდაჭერით ჩატარდა. სახელმწიფო ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტის მუსიკალური ფაკულტეტის სადიპლომო სპექტაკლი ოპერა გაეტანო დონიცეტის სიყვარულის ნექტარი წარმატებით შედგა. მადლობას ვუთხოვ მთელ შემოქმედებით ჯგუფს, ასევე სპონსორებს და იმედს ვიტოვებ, რომ ზაფხულის განმავლობაში ეს სპექტაკლი ისევ განმეორდება. მსგავს ღონისძიებებს ბუნებრივია სამინისტრო მხარს უჭერს ფინანსურადაც, მორალურადაც. მაშინ მონაწილეობენ ხელოვნების უნივერსიტეტის წარმომადგენლები სხვადასხვა დონეზე, მუსიკალური ცენტრი, რომელიც ასევე ჩვენი ერთ-ერთი დაწესებულებაა და ისეთი კლასიკური ნაწარმოებია, რომელიც ყოველთვის საინტერესოა, რამდენად დაძლევადი იქნება, მით უმეტეს რაღაცა ამ დონეზე, ამ ეტაპზე ახალგაზრდულ ასაკში.